Sastum Rotpilisi Merioci, iar acum tarabă de samtarabă sector, ma genderul tenastorabis principe, vei da nergo adgilo priutit mărtul vepsi, iar tipa ancis principe ce hodrebis modeli da mihce ulișe de gebigani hila. Honize bi se iertat inițiatorii calta sa informații od centrului sebo. Ჩვენ დღევანდელი კონფერენციის მიზანი არის საზოგადოებას დავანახოთ ის ცვლილებები, რაცაც ჩვენ მივაღწიეთ ბოლო სამი წლის განმავლობაში ადგილობრივ თვითმმართველობაში. შესაბამისად იქნება ორი დღევანდელ დღეს ორი მნიშვნელოვანი საკითხი განხილული. ერთი ეხება გენდერული თანასწორობის ინსტიტუციური მექანიზმის დანერგვას, რომელიც ასე ვთქვათ ინერგება ადგილობრივ თვითმმართველობის დონეზე. ეტაპი გვაქვს შემდეგნაირი, მისათვის რომ ეს ეფექტურად განხორციელდეს, ჩვენ მოამზადებთ კანონ პროექტი ადგილობრივ genderul tânăstorului scanul și trebuie bise și satani, romanul genderul tânăstorului sapciun canihila, ცვენ დავნერგეთ ერთი პანჯრის პრინციპის მეთოდით შეხვედრა, ეს არის მე ვიტყოდ უნიკალური მოდელი ადამიანების პრობლემების ადვოკატირებისთვის და ჩვენ ამ წლების განმავლობაში მუშაობდით როგორც დემოკრატ კონფლიქტით დაზარალებულ ადამიანების დასახმარებლად, ასევე ეთნიკური უმცირესობების დასახმარებლად. დღევანდელი რეალობა არის ის, რომ ჩვენი პროექტი მთავრდება და რამდენიმე მუნიციპალიტეტმა, კერძოდ ეს არის ზუგდიდის მუნიციპალიტეტი, მარნეული და საჩხერის მუნიციპალიტეტმა აიღო თავის თავზე გააგრძელოს ამ მოდელით მუშაობა და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი იქნება დამოუკიდებლად მუნიციპალიტეტებს ამას შეძლებენ. Შეხვედრას პარლამენტის გენდერული თანასწორობის საბჭოს თავმჯდომარეც ესწრებოდა. მარანა კობახიძემ პროტესტში სახელმწიფოს როლზე გამახვილა ყურადღება. სახელმწიფოში შემუშავებულია პოლიტიკა გენდერული თანასწორობის დამკვიდრების მიმართულებით, მოქმედებს სპეციალური კანონმდებლობა, სამოქმედო გეგმები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივი თვითმმართველობების დონეზე შეიქმნას ინსტიტუციური მექანიზმი, რომელიც იქნება ორიენტირებული სწორედ ქალთა უფლებების დაცვის და გენდერული თანასწორობის დამკვიდრების თვალსაზრისით. Ღონისძიება გაიროს ქალთა ორგანიზაციის წარმომადგენელმა ერიკა კვაპილოვამ გახსნა. მან ისაუბრა იმ საკითხებზე, რაც პროექტის ქალები თანასწორობის მშვიდობისა და გამვითარებისათვის ფარგლებში განხორციელდა. Services closer to people where they live, and this is under the rubric one shop window, and this will be discussed during the first day of the conference. Შეხვედრის პირველი დღე ერთი პანჯრის პრინციპს და იმ რეგიონებს დაეთმო, სადაც აღნიშნული მეთოდი დაინერგა. ასეთები საჩხერე, მარნეული და ზუგდიდია. ჩვენთან სამჯერ ჩატარდა ერთი პანჯრის პრინციპით მრგვალი მაღიდა შეხვედრები, სადაც განხილული იქნა სხვადასხვა кейსები. ნახეთ ამ მეთოდის სიკეთე, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ოპერატიულად ხდება საკითხების გადაწყვეტა, აქ არის სამართლიანად ხდება, საჯაროდ ხდება. ეს პრინციპი ძალიან მოგვეწონა და გადავწყვეტეთ, რომ ჩვენ დაგვენერგა ჩვენს მუნიციპალიტეტში. დაგვეხმარნენ, რა თქმა უნდა, კონცეფციის შემუშავებაში. Შევიმუშავეთ კონცეფცია, და რომელიც დაამტკიცა საკრებულო და ჩვენ წელს პირველად მოვიძვიეთ დამოუკიდებლად ასეთი შეხვედრა. განვიხილეთ ათი кейსი, მოწვეული ყავდა არამარტო ჩვენი სამსახურების, სამსახურებიც, რომელთაც ხელისუფლებოდა ამ საკითხების გადაწყვეტაში და შედეგიც, რა თქმა უნდა, არის ძალიან კარგი. Კონფერენცია ორდღიანია. მისი ორგანიზატორები გაეროს ქალთა ორგანიზაცია, ქალთა საინფორმაციო ცენტრი და ფონდი ტასო არიან. ღონისძიებაზე განსახილველ თემებს შორის გენდერულად მგრძნობიარე ბიუჯეტირება და ადგილობრივი თვითმმართველობების წარმომადგენელთა გამოცდილების ერთმანეთისათვის გაზიარებაც შედის.